Ачарис телевизиис мучеолта сабчом директор Натия Капанадзе თანამდებობიდან გადააყენა, რასაც 5 წევრიდან 90 უჭირა მხარი. Თავად Натия Капанадзе პროცესს მართულს უწოდებს და გადაწყვეტილებას ბათუმის საქალაქო სასამართლოში გაასაჩივრებს. Პარალელურად დღეს დილიდან Ачарис телевизиის საინფორმაციო სამსახურის 13 ოპერატორი გაიფიცა. Ისინი ხელფასის გაზრდას და სამუშაო პირობების შეცვლას ითხოვენ. Ачарис телевизиис 5 კაციანი საბჭოს 4 წევრმა დირექტორის იმპიჩმენტი სისრულეში მოიყვანა. Натия Капанадзе Ачарис საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელი აღარ არის. Импичментის პროცედურებს წინ უძღოდა მრჩეველთა საბჭოს განცხადებები და დირექტორის განმარტებები. Натия Капанадзის მიმართ საბჭოს წევრთა ნაწილის პრეტენზიების ჩამონათვალი ასეთია: დაბალი რეიტინგი, პრიორიტეტების შეუსრულებლობა, საბიუჯეტო თანხების არამიზნობრივი ხარჯვა, საეჭო შესყიდვები და დისკრიმინაციული მიდგომები, ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების კვოტით არჩეული წევრების ერთობლივი ქმედებით არხი დირექტორს ემშვიდობება. Сабчодан Бежан Гобадзе ერთადერთი იყო, ვინც Капанадзის გადაყენებას მხარი არ დაუჭირა. Დღეს ისინი გაბედულები აღმოჩნდნენ და დაუჭირეს მხარი იმპიჩმენტს, რომელიც ჩემი აზრით არ იყო საჭირო და არანაირად ასახურებდა დირექტორი იმპიჩმენტს. Ნამდვილად ჰქონდა გარკვეული მიმართულების წარმატებები, ჰქონდა ამავდროულად პრობლემები. Сабчом, როგორც ჩანს, ვერ უზრუნველყო проблемები ინფორმაციაში გადაეწყვეტა რა შესაძლებლობებიც მას ჰქონდა. ეს არ უკავშირდება არც ერთ შემთხვევაში სარედაქციო დამოუკიდებლობას და სიტყვის თავისუფლებას ამ ქვეყანაში. ამის ადარაჯოზე მე მჯერა, აქამდე მჯეროდა რომ საბჭოს ყველა წევრი იქნება და ეს ჩვენს ყველას ინტერესშია. შესაბამისად დღეს რასაც ხედავთ, ეს არის უბრალოდ შიდა პრობლემების გამოძახილი. Сабчос გადაწყვეტილებას Натия Капанадзе სასამართლოში გაასაჩივრებს. Მაუწყებლის უკვე ყოფილი ხელმძღვანელი ამბობს, რომ პროცესი მის წინააღმდეგ მართულია. Გადაწყვეტილება კი არხის დამოუკიდებლობას უკავშირდება. Капанадзе Ачарис телевизиასა და რადიოს 2016 წლიდან ხელმძღვანელობს. Машин, როდესაც დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი სარედაქციო პოლიტიკა ხარ საქართველოში, ყველაფერია მოსალოდნელი. შესაბამისად ეს შედეგიც. Რა თქმა უნდა, პროცესი არ იყო შემთხვევით. Თუმცა, შედეგიდან გამომდინარე ვხვდებით, რომ სარედაქციო პოლიტიკა ჩვენი დამოუკიდებლობა არ უნდათ ადამიანებს. Პროცესში ხელისუფლების ინტერესებზე საუბრობენ მესამე სექტორის წარმომადგენლები. Ეს არის სერიოზული შეცდომა და ვიმეორებ ჩვენ ყველანი გადავიხდით ფასს ამ შეცდომისგან. Თუმცა მე ასევე არ გამოურიცხავ გარკვეულ პრობლემებს, ეს არის ბუნებრივი და პრობლემები ჭირდება გასწორება. Არა ესეთი ფორმით მოქმედებები. Საბჭოს გადაწყვეტილება მოულოდნელი აღმოჩნდა სახალხო დამცველისთვის. Იმ ფონზე, როცა მაუწყებლის მრავალფეროვნება და დამოუკიდებლობა აღიარებულია, დირექტორის გადაყენება ეჭვებს საჩენს, ამბობს ნინო ლომჯარია. Политикури თვალსაზრისითაც იყო დაბალანსებული, ძალიან საეჭვოა, რა თქმა უნდა, და ძალიან ბევრ კითხვას აჩენს, რომ ესე დაჩქარებულ რეჟიმში, მაშინ როდესაც დირექტორს ისე და ძალიან მცირედ რო ქონდა დარჩენილი, მოხდა მისი იმპიჩმენტი. Мрчевелта Сабчос Хтомас даемтхва операторта протести телевизиястан гафицвис мизези дабали аназгаурება. Мат მოითხოვეს რომ თუ ჩვენ ამას ვაკეთებ და ვღებულობთ ამაზე პასუხისგებლობას, მოდი ან მოგვეცი მემონტაჟის ხელფასის ნახევარი, ან მოგვიხსენით ეს მემონტაჟის სამუშაოები და შევასრულებთ ოპერატორს და 30% დაგვიმატეთ სახელფასო. Ачарис телевизиის ახალი ხელმძღვანელის შესახებ ინფორმაცია უკვე ვრცელდება. Натия Капанадзе შესაძლოა თორნიკე მჟავანაძემ შეცვალოს. ის რამდენიმე წელია Ачарис უმაღლესი საარჩევნო კომისიის უსკოს წევრია. Მანამდე კი დირექტორის მოვალეობას არხის ხელმძღვანელის მოადგილე Натия Зоიძე შეასრულებს.